რას ფიქრობთ? აი, პარლამენტი დღეს უყურებდით ალბათ, 4 ყოფილი პატრიოტი, 2 მოქალაქე, ვიცე-სპიკერი ლევან იოსელიანი, თქვენ გარეთ რა გეგმა გაქვთ, რა სტრატეგია? მე მგონი თავიდან ესე იყო ჩაფიქრებული. მე არც არასდროს მიფიქრია, რომ ისინი ქართული ოცნების პროექტი არისო. ხოჭერს მე სტატუსში ცხოვრობთის ვამბობდი ხოლმე. ერთადერთი პერიოდი, როდესაც შევწყვიტე ამაზე საუბარი, იმიტომ ხერხული იყო, როდესაც საბურთალოს რაიონის არჩევნები იყო, ხა როდესაც კონკურენტია ვიღა თქვენ საბურთალოს კანდიდატი იყო, აი მხოლოდ ის მონაკვეთი იყო, როდესაც აღარ ვახსენებდი ელისაშვილს, იმიტომ რომ არ არის წესი და არიგი რომ რაღაცა ოპონენტ, რომ მე არც მიფიქრია სხვაგვარად, რომ სხვა პროექტი იყო. მე ის მიკვირს, რატომ არ რა დიდი გამოსაცნობი იყო ეს და დღეს მოგვევლინა ელის იოსელიანი იქ, სადაც მას სურდა. მაგრამ იცი რა, მართლა მგონია სოფო, რომ აღარ არის ეს საინტერესო. რატომ აღარ არის? დღეს მოგიწოდებდა თალეკო ელისაშვილი, მაგალითად მოუწოდებდა გიორგი ვაშაძეს, რომ თუ უკეთესი რამცვლელებების მიღება შეგიძლია, შენ თვითონაც პრემიერობის კანდიდატი იყავი, გამოდი და მიაღწიეო ხელისუფლებას. არა, უკეთესი. მე მივაღწიე რაც შევძელიო, ეს არის მისი არგუმენტი. რა შეძლება? იცით რა, უკეთესი. ხო, თავისთავად შეიძლება მთulis რა ის პრივილეგიები მისთვის უკეთესია. უკეთესი ცვლილებების მიღება არ კი არა, სამართლებრივად ვერ არის შესაძლებელი, სოფო. რატომ? იმიტომ რომ აი მაგალითად მემორანდუმ რომელიც მათ გამოაგზავნეს, მე გადავხედე სხვაჭერს გუშინ წინ. იქ იმაზე უარესია შემოთავაზება, რაც იყო კომისიებში, სადაც აღარ არსებობს. რაც არის, რასაც ამბობთ. რა თქმა უნდა, რაც საერთოდ აღარ არსებობს იქ ოპოზიცია. ოპოზიციის არანაირი შანსი. რა ნაწილში ამბობთ ამას მაყურებელს, რომ კარგად აუხსნათ? კომისიების ნაწილში. კომისიების ნაწილში. აი მართლა ნიველირება ასრული. ანუ მე მთელი პასუხისგებლობით ვამბობ, არავითარი პოპულიზმი, სულ ამბობ ხოლმე თანამდებობებზე არის ფიქრს ოპოზიცია, რომ არის ფიქრა, კაცო, თანამდებობებზე, იმიტომ ვთქვი თუ არის მანდატზე, ხო? ეს მართლა რაღაც ერთადერთი შემთხვევა არის. ფიქრობ, ასე ვთქვათ, ოპოზიციურ სპექტრში ამ ბოლო წლების მანძილზე, როდესაც მართლა ძალიან კეთილსინდისიერად ვიფიქრეთ, რომ რაღაც გამოვასწოროთ სამომავლოდ ამ ქვეყანაში და ეს ჩვენი არ შესვლა, მინდა გითხრათ, რომ საფუძველი, აი ხლა რაც იწყება დღეს, რომ რესტორატორები გამოვიდნენ, ეს ყველაფერი რაც დაიწყო ეს პროცესი, ეს მინდა გითხრათ, აი იმ მანდატის ჩვენი ჩვენს მიერ მანდატის ოპოზიციის მიერ დათმობით და არ შესვლით დაიწყო ეს პროცესი, უდიდესი პროცესი დაიწყო, ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენ ამითი ვუთხარით ხალხს, რომ ეს მანდატი არაფერი არ არის, თუმცა ის დანიშნულება არ აქვს, რომ თქვენ მოგემსახუროთ.